მოგესალმებით, მე ვარ ნინო ლომიძე. ძალიან დიდი მადლობა მინდა ინფო რუსთავს გადაუხადო იმისთვის, რომ მომცა საშუალება ჩემი აზრი დამეფიქსირებინა და ჩემი ერთი ხმა მიმეწოდინა საზოგადოებისთვის. მე მინდა შევეხოთ ჩემთვის მტკივნეულ და გლობალურ თემას, ეს არის ემიგრაცია. ემიგრაცია ლათინური სიტყვაა და ქვეყნიდან ან ქალაქიდან გადაადგილებას ნიშნავს სხვა ქალაქში ან ქვეყანაში. ჩვენ ძალიან ბევრი ემიგრანტი ყავს. ფაქტიურად ქვეყანა ემიგრანტებზე დგას. მე მქონდა საშუალება გამეცნო ბევრი ქართველი ემიგრანტი ოჯახი. ბატონები და ქალბატონები, რომლებიც ოჯახების გარეშე არიან. ისინი შრომობენ, წვალობენ. ბევრი სიხარული და სიყვარული აქვთ შვილებთან და შვილიშვილებთან ერთად. მაგრამ თითოეული სიტყვა მაგრამ ისმის თითოეულ ადამიანთან. ეს არის მონატრება ქვეყნისა. ეს არის მონატრება მოხუცი მშობლებისა, დედმამიშვილებისა, შვილებისა და მონატრება იმ ქართული ურთიერთობისა, რომელიც ჩვენ განსაკუთრებულად გაგვაჩნია. მტკივნეულია ჩემთვის იმ დედების მდგომარეობა, რომლებსაც არასრულწლოვანი შვილები ყავთ დატოვებული. რატომ? იმიტომ, რომ მათ კარგი ჯანმრთელობა და წარმატებული მომავალი შეუქმნა. ქეთს ვიხრი ყველა ემიგრანტის წინაშე. გამძლეობას, მოთმინებას, ულევ ჯანმრთელობასა და სიხარულს უსურებ მათ. იმიტომ, რომ მათ ძალიან დიდი მისია აქვთ წინ. ისინი საქართველოში დაბრუნებაზე ოცნებობენ. და იცით, როგორ საქართველოში. ქვეყანა, რომელიც უნდა იყოს ეკონომიკურად ძლიერი, უნდა იყოს პოლიტიკურად თავისუფალი გარემო, უნდა იყოს თავისუფალი ბიზნეს გარემო, სამუშაო ადგილები და ის მოსწავლე ახალგაზრდობა, რომლებიც ამთავრებენ უმაღლეს სასწავლებლებს, ემიგრაციაზე კი არ უნდა ოცნებობდნენ, უნდა იყვნენ და ჩვენს ქვეყანას უნდა მოახმარონ თავიანთი სწავლა გამოცდილება.